2000 წლის 2 ოქტომბერს თელავის რაიონში სოფელ ვარდის უბანში მცხოვრებ თუშიშვილების ოჯახს უჩვეულო რთველი ჰქონდათ. მათი დამხმარე ქვეყნის პრეზიდენტი და მისი თანხლები პირები იყვნენ. ამარ უიქცევით ბრიგადირები, დეპუტატები რაღაც. მიხეილ სააკაშვილმა დაკრეფილი ყურძენი მიცუბიშის მარკის ავტომანქანის ძარაზე საკუთარი ხელი დატვირთა და თუშიშვილებთან ერთად თბილისისკენ მიმავალ გზას დაადგა. Იმ დღის მთავარი მოვლენა სწორედ თელავი-თბილისის დამაკავშირებელი გზის გახსნა იყო. მიხეილ სააკაშვილმა მანძილი პირადად მანქანით გაიარა. პრეზიდენტი იმ ადამიანებს გაეცნო, ვინც გზის მშენებლობაში იღებდა მონაწილეობას. რაღაცაში თვალებდა ქუძინარი რაში. საბოლოოში განიტვირთა ის ძველი გზას, რომელიც ძალიან ვიწრო იყო. ვაზიანი გომბორი თელავის გზის 55 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც პრეზიდენტმა 2 ოქტომბერს გახსნა, ოფიციალური მონაცემებით 53 მილიონი ლარი დაჭდა. დაფინანსების ძირითადი წყარო მსოფლიო ბანკის მიერ საქართველოსთვის გამოყოფილი 30 მილიონიანი კრედიტია. გზა, რომელიც ხელისუფლებამ და მედიამ გახსნილად და დასრულებულად 2 ოქტომბერს გამოაცხადა, დღესაც დაუსრულებელია. საგზაო სამუშაოების ნაწილი ისევ მიმდინარეობს. ჩვენთან მიმდევრობით მოგითხრობთ, რა არის გასაკეთებელი ამ გზაზე. გზამ რომ დიდხანს გაძლოს, მას დაცვა ჭირდება. გზის ერთ-ერთი პირველი მტერი წყალია. წყლისგან გზის დასაცავად წესით ასფალტის საფარის დაგებამდე ეწყობა სანიაღვრე არხები, წყალშემკრებები, სადაც შეგროვილი წყალი მიწაში ჩადებული მილით გზის ქვეშ გაივლის და საფარს დატბორვისგან და დაზიანებისგან დაიცავს. გომბორის გზის ნაწილზე მილები ჩალაგებულია. თუმცა იქ მომუშავე ადამიანები კერძო საუბრებში ამბობენ, რომ ეს მილები საკმარისი არაა და დამატებითი წყალგამტარების მოსაწყობად ახლად დაგებული სავალი ნაწილის გადათხრა გახდება აუცილებელი. ერთი ასეთი გადაჭრილი მონაკვეთი ჩვენს დავაფიქსირეთ. ამ ადგილას ასფალტი გადათხარეს და ხელახლა დააგეს. ექსპერტის თქმით, ჯერ სანიაღვრე სისტემა უნდა მოეწყოს და შემდეგ ასფალტის საფარი. გურამ ტატურაშვილი საშენ მასალათა სპეციალისტია და ტექნიკური უნივერსიტეტის საავტომობილო გზების კათედრის სტუდენტებს ასწავლიდა. პარალელურად გზების ხარისხის შემოწმების ლაბორატორია მაგისტრალს ხელმძღვანელობს. უკვე წლებია ამ საქმითაა დაკავებული. მას ჩვენ გომბორის გზაზე გადაღებული კადრები ვაჩვენეთ. ჯერ ეს უნდა მომზადდეს და მერე გზა დაიგოს თუ პირიქითაც შეიძლება? არა, ჯერ მილები უნდა მომზადდეს და როცა ასრულებ რაღაცა სამუშაოს, მომდევნო სამუშაო არ უნდა შეასრულო და არ უნდა გააგრძელო, ვიდრე ის ქვედა ფარული სამუშაოები არ არის სრულყოფილად შესრულებული. გარდა სანიაღვრე სისტემის მოწყობისა, გომბორის გზაზე რთული მონაკვეთების გამაგრებაც გზის გახსნის შემდეგ ხდება. ეხლა აწყობენ ქვის საყრდენებს, რამაც გზა ჩამოშლისგან უნდა დაიცვას. ექსპერტი ამბობს, რომ ეს სამუშაოც ასფალტის დაგებამდე უნდა დასრულებულიყო. ეს როგორ ხდება? ჯერ საყრდენი ეწყობა და შემდეგ გზა, თუ ჯერ გზა და მერე საყრდენი? ჯერ საყრდენი ამოყავთ და მერე გასაკეთდება. ამას საფუძველი როგორ გაკეთდება? ერთ თვეშია გადაღებული. ჯებირები წესით გზის ისეთ მონაკვეთებზე მონტაჟდება, სადაც სავალ ნაწილს მიღმა არსებული ხევის სიღრმე 3 მეტრზე მეტია და ავტომანქანის იქ გადავარდნა შიგნით ყოფების სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს. ჯებირების ფორმა საერთაშორისო სტანდარტი ადგენს და ისეა დაპროექტებული, რომ მასზე შეჯახება ავტომანქანის სისწრაფეს და შიგნით მსხდომების დაზიანების ხარისხს ამცირებს. უსაფრთხოების ჯებირებიც გზის გახსნამდე უნდა მოეწყოს, ამბობს გიორგი ბაგრატიონი, რომელიც საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების სპეციალისტია და ათეულობით წელია ამ სფეროში მუშაობს. ეს კეთება იმისთვის, რომ მანქანა არ მოხდეს კონტაქტი ავტომობილის ხესთან, თუ ეს დღე არის. ეს ყველა საშიშია. აქ ხდება მატერიალი და ნაკლები ზარალი.
და მძღოლს წინასწარ აფრთხილებს მკვეთრი მოსახვევის, გზის შევიწროების, დასაშვები და უსაფრთხო სიჩქარის შესახებ. Да პროექტების დროს, როცა გზა დგება, პროექტი დგება, მაგისი აი იქ უნდა იყოს გათვალისწინებული დაყენება ნიშნების. Да გზის გახსნამდე ნიშნები უნდა იყოს დაყენებული. Ну принципиалურად რა თქმა უნდა. Გზა არ არის სრულყოფილი თუ ეს ნიშნები არ არის. Რეგულირება არ შეიძლება მოძრაობის. საძიებო სისტემა Google-ის გამოყენების შემთხვევაში ათეულობით news იპოვით, სადაც გომბორის გზაზე ავარიების გახშირებაზეა საუბარი. სტატიების უმრავლესობა 2010 წლის ოქტომბრის თვით, პრეზიდენტის მიერ გზის გახსნიდან პირველი კვირეებითაა დათარიღებული. ძნელი სათქმელი არ ამ გამოიწვი ავარიების გახშირება, გზის ინფრასტრუქტურის დაუსრულებლობამ, თუ მძღოლების დაუდევრობამ. ფაქტია, რომ პრეზიდენტმა 2 ოქტომბერს ასფალტის საფარი გახსნა და არა დასრულებული გზა. გომბორის გზაზე სამუშაოები უკუღმა შესრულდა. ჯერ საფარი დაიგო და საფარისთვის აუცილებელი ინფრასტრუქტურის მოწყობა ეხლაც არაა დასრულებული. სამუშაოების უკუღმა შესრულებას იქ დასაქმებული ადამიანების სისწრაფით ხსნიან. სისტრაფის მიზეზად მშენებელიც და ადგილობრივი მცხოვრებნიც პრეზიდენტს ასახელებენ. ჩქარობდით, რომ გავლა უნდა და უფროს და. ვის უნდა და გავლა? ვისა და მიხეილას. ვისა და 8 თვე ქონდა ვადა. და რატო დაჩქარდა ეგრე 2 თვეში კაცო? ნიშას ის იყო გასა ბარაქში. შემოგგომეთ ყურზე უნდა უგზას ჩამოვატარო, უნდა დაამტა. ეგი ცოდით წინასწარ რომ უნდა ჩაევლო და მაგით. მე კი ვიცოდით ხო, აბა приказы конда სამინისტრო და რომ უნდა რიცხვი კონკრეტულად 25-ში მზათუნაო 24 საათიანი მუშაობა იყო ხარისხი იკარგებო დროს ვიგებო აი პასუხს არაგებდნენ პირდაპირ ამბობდნენ რომ არ შეიძლება თქვა ამ დროში ამის გაკეთება სამწუხარო იყო რარაბები ბრიგადირები რა ვიცი მე ყველანი აკეთებდნენ რომ მიშა უნდა გაიაროს 25 ეს მე 27-ში თუ რაღაცა და დამართლაც ოფიციალურად 2009 წლის ნოემბერში დაიწყო და 2011 წლის ნოემბერში უნდა დასრულებულიყო ყველა